შენ, აი ეს ჩემი მეზობელი აიტიშნიკია გიორგი. შენ გააკეთებს? დედას არ მოუტყნავ რა. ვახ, რა დღეში ვარ კაცო. რა დღეში ვარ. Sortez, sortez. Tonton va commencer à torturer. ბიძა თქვენი იწყებს. სად არის კამერები? კამერები აყენია იქ, აი იქ აყენია. ვაიმე, რა ითიშა? აუ შეფ, ეს აიტიშნიკები ხო იცი რა, მთელი ღამე მუშაობენ, ათერებენ და მერე სირდებიან. აი, რა გჭირს? სად არის კამერები? შვილო, ეხლა შენ რამდენი დაგეძინება, გაგეგვეძება, თავიდან უნდა გაგიცნო და ყველაფერი თავიდან გაგიცნო. ახედე და არ დაიძინო, აა. ხო, ამისთვის კიბე დამჭირდება. კიბე არ მაქვს. აუ შეფ, მოიცა? ნახე რა სიმაღლეა? ხო, მალადეს. აი, კი, მიწვდება თავისუფლად. არამე დაუფინე რა. ხო, ეხლავე. ესე ეს მარტივი მოდელი არის. ხო. ადვილად გადავაპროგრამებთ. მთავარია მერე მითხრა ერთ და იგივე კადრი გინდა თუ სხვადასხვა. შენ იცი რა შეიძლება ეხლა დუტა რამოდენიმე კადრზე დაეჭვდება, მაგრამ იქნება აი დღევანდელი და გუშინდელი კადრები რომ წავშალოთ. მაგას წავშლი, მერე მთავარია შენ ის კადრები გადაიღო, რასაც ატრიალებ ხოლმე. შენ ეს ღლაპი შენობით მე მელაპარაკება? არა შეფ, არა, მე. სად არის კამერები? შენ აი იმედი ამ ჰაკერს გზაში არ ჩაეძინება და მანქანა არ გაიტანს, არა? არა უშავ შეფ, ეგრეც რომ მოხდეს სხვას ვიპოვით, რა პრობლემაა? ხომ გაგიგიათ, შეუცვლელი არავინ არისო. შენა, ეს ამბავი მე, შენ და იმან ვიცით, არა? აბა რა, გია, არ გცხვენია? ოპა, აი მე და შეფის პირველი საიდუმლოც. აუ, ლევან, შედი. გუჯი. გაუმარჯოს. ხომ გთხოვი არა დაურეკავად ნუ მოხვალ მეთქი არა? არაფერი არ მჭირდება. გუჯი რესტორანი ძველი დაკეტილი იყო. დაურეკავად, თორე ეხლა შენც პრემიერ-მინისტრი არ მყავდე რა. ისე რო დაგადგეთ არ მოსულა თუ რა? აუ ქვეყანაც რა ეშველებოდა ეს რო არ გაჩენილიყო. შენი დაბადებაც ეყოფოდა ჩემო გია. მე და ლაურა ის გადავწყვიტეთ რა, ისა რა ქვია შეუღლება რა. ხო, თქვენ რა გითხარით? მე? ოღონდ გია, მე მინდა რომ შენ გვითამადო რა. შენ ამასაც უნდა? ხო, მინდა. ხო. რაც უნდა ჩემს გუჯიკოს, ის მინდა მეც. ა? გენაცოლ. ჩემი თავი გენაცოლ. აი ერთ კვირაში შემოგირბენთ რა. პრივეტ მერი. ო, აქ ჩემზე ადრე მხოლოდ შუქი მოდის. აჰა. ყველაზე არაპუნქტუალური ადამიანი მოსულა და ხალხს ჭრის. მეორეც მოსვლა იწყება ეტყობა. აი თავი დაანებე და ცოდოა რა. შემოდი ჩემთან კაბინეტში მერი. შენ ჯვარს იზერდია მოღამე. ეს ყლიპიკა ნახე უკვე გაზმანული რო ვარ, ბიჭო, იცი მე არ მომწონს ამის ასეთი აქტიურობა. მე მგონი ეს გიას ეტენება. აა გიას ყოლება ეტენება რაღაც ფონში მაინც. არა, ეს ძალიან აქტიურობს, შეხედე. ვაფშე მე მგონი სუშეფობა უნდა. არა, ჟან? დილამშვიდობისა. მენიუ მოგიტანოთ თუ ისე შევუკვეთავთ? პირდაპირ. მენიუ თუ არ მაგიტანე რაფერს შევუკვეთო. ზოგმა სტუმარმა იცის რა უნდა. ზოგმა არ იცის რა. ხო და ამიტომ გკითხეთ. ვერ გავიგე რა გინდათ. ლიკას დაუძახე ერთი რა, მიდი და დაუძახე. ძალიან მაგარი იყო, ნამდვილი მსახიობი ხარ. Profession de bois. გია, რას აკეთებ კამერები? აა, დაიკიდე რა მერი. მერიკო, შენ ხო ჩემი და ხარ. ხანდახან ძმაც. რაშია საქმე? მომისმინე, ამ ოთახში კამერები, რასაც მინდა იმას აჩვენებს. დუდამ რომც მოინდომოს ჩემი გაკონტროლება, ვო ჩააფურთხოს. აი მე კანონს ხო არ არღვევ გია? აა თუ თორე არ არღვევს კანონს, თავზე რო დამაყინა კამერები? და თავის რესტორანია და. ჩემი თავია. მომისმინე. მაგილა. ეწევი? კი. იცი რა დუდა, მაგაზე მინდოდა დალაპარაკება. მგონია რომ ძალიან შესული ხარ ბათუმის შემდეგ და ხო მშვიდობა გაქვს? მშვიდობა გვაქვს, რა გვაქვს? დღეს საღამოს მოდის საფრანგეთის ელჩი ჩვენთან სტუმრად. ვინ? საფრანგეთის ელჩი. რა გჭირს? ძალიან კარგი. მინდა რომ სტაფმა იმუშაოს იდეალურად. ის ჩვენი ფრანგი გამოიყვანე, სუშეფი. გავაცნოთ, დავალაპარაკოთ და აქ მინდა ბევრი დროშები, ყველგან დროშები უნდა იყოს. დროშები, დროშები. როგორ ხარ? ამე ხო არ გჭირდება გოგო? ძალიან ბევრი საქმე მაქვს და სიმშვიდე მჭირდება ჯიმო. ეგ მე საკმარისი მეტი მაქვს. შემიძლია მოგცე რა. მოდი ზღვარს ნუ გადადიხარ და შენი სიმშვიდე შენ დაიტოვე რა. გავა დრო და ჭეშმარიტება თავისით მოხვდა. კარგი. ეხლა გააჯვი ჯიმო. კარგი. მაგრამ იცოდე რომ ეს გაჯმა დროებითია. I'll be back. Pourquoi? ეს ზუკნა. აქამდე რატომ ვერ გავტეხეთ? Vous inquiétez pas, patron. არ ვიცი შეფ, მაგრამ ისეთი რაღაცა მაქვს, რომელსაც ნამდვილად ვერ გაუძლებს. Patron. ბოს. Ce sont les flics de ეს Marseille. მარსელის ჟანდარმერიის უფროსმა მომცა. Ça pourrait faire parler ამით n'importe qui. ნებისმიერს გაუხსნი ენას. Qu'est-ce que c'est? ეს რა არის? Une plante spéciale. სპეციალური მცენარეა. ჯინჯარი. ჯინჯარი. Même Jacques Mesrine. თვით ჟაკ მესრინიც აალაპარაკა ამ მცენარემ. დარე! დაგინახე გუშინდევანის რო ელაპარაკებოდი. შენ რაღაც ძალიან ბევრს იყურები ამ ბოლო დროს. მე მიბრაზდები რა გთხოვ. იცი როგორ გვინდა მე და კონსტანტინესაც რომ ბედნიერები იყოთ? შენ გოგო დებილი ხარ? რატო არ რა გინდა ვერ გავიგე. მაგრად მკიდია იქ შენი ყლევანა. ვა, ბიზნესმენები და მერცანტები არ კიდია? აუ დავაი რა. დავაი რა. კონსტანტინე, ერთი ლონგ აილენდი მინდა. და კიდე იცი რა ვიფიქრე? ლევანის და დარის ურთიერთობა უფრო რეალური რო გახდეს. ხო ხვდები უფრო რეალური. კი, გეთანხმები, მაგრამ რა უნდა გავაკეთოთ? რა უნდა გავაკეთოთ ერთი წუთი? ეს ჩვენ ციხეს მაგრეს ჩაყრე. და რას აკეთებ? იღებ ლევანის მობილურს და დარეს ნომერზე აგზავნი მოკლე ტექსტურ შეტყობინებას. მერე დარეს ეგონება რომ ლევანი მიწერა, ლევანს უპასუხებს დარე, მერე ისევ და ეს მიმოწერენ და ესე რა, ხო ძალიან მაგარი იდეაა. ურთიერთობას დაიწყებენ. მაგარი აზრია. ლიკა, როგორ ხარ? კარგად. მოიცა. სად მიდიხარ? საერთოდ აღარ მინდა ლევან მოწევა. არა, თუ მთხოვ წავალ. საერთოდ არ მაინტერესებს შენი ყოფნა არ ყოფნა ლევან. ყოფნა არ ყოფნა. საკითხავი. ლევან, ტელეფონი მათხოვე რა. იდი დაახლოებით. ჩემი დაჯდა. დაჯდა. რატო არ ხარ შენ ბარში? ორი წუთი და შევალ რა. ორ წუთს გაძლევ. ვინ მოგწერა? არაფერი ისეთი ერთმა სირმა რაღაც სირობა. რა უპასუხე? ეგეთ სირობს არ უპასუხობ. ე. აბა უნდა დავრეკო? რა მნიშვნელობა აქვს, დავრეკავ თუ მესიჯს გავაგზავნი. მთავარია საქმე გაკეთდეს. ხო, კაი, კაი. შენ ეს რა ქვია? დარე უფრო გევასება თუ ლიკა, ჰა? ჰა? ნათია. აუ, შიზოფრენიკი ხარ შენ რა. აუ, დაახვიე რა. ე, მომისმინეთ. დღეს განსაკუთრებული სტუმარი გვეყოლება. ავადობა მოიცნობთ ვინ? პრეზიდენტი. არა, იქ დიეტაზეა. ამერიკის პრეზიდენტი? არა, აქ ბურგერები არ კეთდება. მოკლედ, დღეს საფრანგეთის სრულუფლებიანი ელჩი გვეწვევა. შენ მოდი აქ. გიტარების არ ვარ ჩაგიტყავი. მომისმინე. დუტას უნდა, რომ ელჩი გაგაცნოს. მაგრამ გახსოვდეს, რომ შეხარ ქართველი ჯემალა, არ გატყდე, გამიგე? ნაბაღა ბოზის შვილი ვიყო. მალადეც, მალადეც ჟაკ. ამბები ყო. დარე, იცი რა ვიფიქრე? დღეს მე და კონსტანტინე მივდივართ თუშური დღეების დახურვაზე, თუშური ღამეები წარმოიდგინე რა მაგარი იქნება თებჟორიკები, ხავიწი იქნება, კოტორი იქნება. რა? ნერბოიანი ყვა. წამო რა გთხოვ. სად? სად და დიდ გალერეში. რა ბანძი ქვეყანაა, პროსტა. თუშური დღეების დახურვა გოდორას კლუბში. ხო, მე მგონი გოდორიც. აუ წამო რა გთხოვ. შენ და ლეონსაც გაგისწორდება, ძალიან მაგარი იქნება. გოგო, რა გინდა ვერ გავიგე. დამანებე რა თავი. მაინც და მაინც გული უნდა ავირიო? არასოდეს თქვა, არასოდეს. თუ არასდროს თქვა, არასდროს. მოკლედ, როგორც არის გოდორი და კოტორი. გთხოვ. აუ, მაგარი გასხმული გაქვს. შან, რა სახე გაქვს რა შვები? აი ნახე, ნახე ამ ვიდეო ვყურებ მთელი დღე და გული მესება. მოიცა, მანიაკი ხო არა ხარ, დაყვები თან და ვიდეოს უღებ? აა ნო ნო ნო, აღიმე მე ხე შენ თვალში გათავუხე ეს ეხთი და სხვა მღავალი. აი მე წაშალე თორე არ მყოფია გონები და ვაფშე აღარ დაგელაპარაკება დარე. მართლა? ხო აბა. ახლა მე მეხსავშნი ხელი ხო გაღმა მიფხუნდე მე საშალო აღარ შემიძლია. შენ წაშალე? მომეცი. მოიცა როგორ უნდა ეს მოიცა? კი არ ვიცი ეს მოიცა. ახლა მე ახლა გეხვი აღზაშალო ახლა შემიძლია ისე მე ხა დამიგე თუ აი მე რა დღეში გაქვს ნერვები ჟან? იქნებ გიკას უთხრა და რაღაც ტაბლეტებს მოგცემს დალიე და დაგიმშვიდდება ეგ ნერვები. ახლა შემიძლია მე სულ სტრესი ეს სულ ცუდი ამბები დამინდები ახლა რა ის ჩემი ხობას ხო ღება რა გახდა რა. ო მეხთ მეხთ. ცავი უნდა მოიკლა. აუ, აიპადი ჩართე რა. დუტა! ლიკა, ა? ყველაფერი მზად არის ჩვენი ელჩის მისაღებად. გია თავისი ტოპ ათეულიდან უკვე სამ კერს ამზადებს. სამი? რატო სამი? ოთხი. და საერთოდ დროშები სად არის, ლიკა? დუტა, ხო შევთანხმდით? რაზე შევთანხმდით? არა, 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 დროშები მჭირდება. გააგზავნე ვინმე მოიტანოს სასწრაფოდ. კარგი. გია ჩამირთე რა. მე ვარჯიშობს? გია ვარჯიშობს ბიჭო ნახე. ალო. ხო, ქართლოს გისმენ. მომისმინე. ვინმე კომპეტენტური ადამიანი თუ არ მეტყვის, რომ ამ ზეთით ხალხი არ დაიხოცება, მე მაგას ხელს ვერ მოვკიდებ რა. ხო, გენაცვალე, ხო. ხო. Qu'est-ce que c'est? ეს რა არის? C'est le détecteur de mensonges. სიცრუის დეტექტორი, pourquoi pas? La lumière est rouge. სიცრუის შემთხვევაში ინთება წითელი შუქი. La lumière est verte. სიმართლის შემთხვევაში მწვანე შუქი. C'est sûr? Oui, patron. სანდოა, რა თქმა უნდა მისი მაქვს. Les Russes aussi ont leur ამის ანალოგი რუსებმაც გააკეთეს და ავრორა დაარქვეს. Ils ne peuvent rien faire par eux-mêmes. ისინი ხო თავისას ვერაფერს მოიფიქრებენ. Bien sûr. აბა რა. Copy paste forever. Copy paste forever. Oh, bonjour, monsieur, bonsoir. Alors, comment ça va? Merci beaucoup. Je suis enchanté de finalement visiter le Figaro. J'ai beaucoup entendu parler de vous. რა თქვა? მოხარული ვარ, რომ როგორც იქნა თქვენს რესტორანში მოვედი, ბევრი რამ მსმენია თქვენ შესახებ. სხვათა შორის რასაც აქ უყურებთ, ყველაფერი საფრანგეთიდან მაქვს ჩამოტანილი. D'où ce que vous voyez ici amené de France. Monsieur l'ambassadeur, merci d'être venu dans notre restaurant. რა თქვი? დიდი მადლობა, რომ ჩვენ რესტორანში მოხვედიდო. გამარჯობა ბატონო ელჩო. ჩვენი მიმტანები მზად არიან რომ გემსახურონ. Oui, monsieur l'ambassadeur, nos serveurs sont prêts à vous servir. მე და ჩემმა მზარეულებმა უგემრიელესი კერძები მოგიმზადებთ. და ეს ვინ არის? ჩვენი მიმტანი. ძალიან კარგად ლაპარაკობს ფრანგულად. Merci. მადლობაო, მადლობაო. სხვათა შორის ჩვენი სუ-შეფიც ფრანგია. აღარ. არ გინდა გია ეხლა, ერთი წამი. აბა ნუ გადათარგმნე. მაინც ესმის რა საჭიროა. I'll be back. მოდი, ერთი წამი. რა გინდა დაიინა მომჭრა ამ ხალხში. ნახე როგორ ჩამიცვი ბიჭო. უთხარი რაიმე ჟანს გამოვიდეს ხო ვიცი რომ შიგნით არის თორე მე ერთად შევალე ეხლა მომისმინე ჯამით არ გინდა ძალიან ითხოვ. ჟანი აღარ არის. ვიღაც ლაპარაკობს. ბიჭო, მკიდია, ერთს უნდა გავაცნობ, უთხარი გაგაცნობ მეთქი. მიდი ეხლა ხედა ნახე როგორი ღიმილი მაქვს. ხო არ გინდა რომ უცბად შეიცვალოს ეხლა ეს მდგომარეობა. შევვარდები და გამოვათრევ ჩემებურა. ხო იცი ეხლა მიდი. მიდი. აბა ჰე მიდი. Quel est ton რა ქვია? ჩემ სახელს რატომ მაკითხები? Réponds-moi. მიპასუხე, შე ძუკრა. ბეატრისი. სად არიან? შოთა რუსთაველი და მისი სუშეფი? Je ne sais pas. არ ვიცი. ალბათ სამშობლოში გაიქცნენ. Où est la valise? სად არის კეისი? Je ne sais pas. არ ვიცი. Bordel de მამის merde! დედას ჯეკ. Patron, მისი le détecteur ne se დეტექტორი trompe jamais. არასდროს არ იტყუება. მისი მოტყუება შეუძლებელია. ეს მხოლოდ თქვენ შეგიძლიათ. Peut-être qu'elle peut იქნებ ამ ძუკნასაც შეუძლია. Je ne pense pas. არა მგონია. Après toutes ces ამდენი tortures, წამების შემდეგ ამის ფსიქიკა დანგრეული უნდა იყოს. Putain de თქვენი merde! დედაც ჯეკებო. Alors tu vas ხო და წაეთრევი საქართველოში, რამე მნიშვნელოვან თანამდებობას დაიკავებ და გამირკვევ კეისი აქ არის თუ იქ. Oui, patron. დიახ, ბოს. Parfait. მოდიან. აი ბატონო ელჩო გაიცანით, ეს არის ჩვენი ფრანგი სუშეფი, გაიცანით. Bonsoir, c'est un plaisir de vous rencontrer. არა, ეს არის ჩვენი ქართველი სუშეფი, რომელსაც უბრალოდ ფრანგს ვეძახით, თორე სინამდვილეში ქართველია, ჯემალ ნიშნიანიძე. ფრანგი არ ხარ? არის, ფრანგია. აი ფრანგულად დაელაპარაკეთ და ნახეთ როგორ გიპასუხოთ, მიდი აბა. გამარჯობა. ჯემალი ვარ ნიშნიანიძე. რაო? ჯემალი ნიშნიანიძე? დამ ბა ბამ დამ გამ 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 გა გამ გა გამ გა გამ გამ ჯა გა ჯა ჯამ. Bon appétit. Merci. ალო, ალო. მისიე მაკ, ორივე კურდღელი ვიპოვნე. მაგრამ ამჯერად ვერც ერთი ვერ გამექცევა..